Welcome to Georgia. Სწორედ ასე ქვია ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების ცერემონიას, რომელიც ტრადიციულად უკვე მესამე წელია გამარჯვებულებს ავლენს განსხვავებულ ნომინაციებში. ეს შეიძლება იყოს საუკეთესო სამთო სათხილამურო სასტუმრო, საუკეთესო მოგზაური ფოტოგრაფი ან თუნდაც საუკეთესო ფესტივალი ან ღონისძიება. წელს ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების ცერემონია რუსთაველის თეატრში გაიმართა და 19 ნომინაციაში გამოვლინდნენ გამარჯვებულები. დაჯილდოების ცერემონიას კი ესწრებოდა 700-მდე სტუმარი. მათ შორის პირველი ვიცე-პრემიერი და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი, საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, პროექტის ნომინანტები, პარტნიორები, სახელმწიფო სექტორი, ბიზნეს სექტორი და რა თქმა უნდა საერთაშორისო და ადგილობრივი მედია. საქართველოში ტურიზმი ძალიან დინამიურად ვითარდება, მათ შორის უცხოელი ტურისტების რაოდენობა რეკორდულად იზრდება და სწორედ ამ ფონზე მნიშვნელოვანია, რომ წავახალისოთ ტურიზმის სექტორი. კომპანიების შერჩევის პრინციპი იყო ღია, ყველა კომპანია შეეძლო მიიღო მონაწილეობა ერთ ან რამოდენიმე კატეგორიაში. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ტრადიციულად უკვე მესამეჯერ გახავთ ამ დაჯილდოების თანაორგანიზატორი. დღევანდელი ღონისძიება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ეს არის ღონისძიება, რომელიც არის მასტიმულირებელი კერძო სექტორისათვის, ავლენს საუკეთესოებს საუკეთესოთა შორის და ამავე დროს მინდა აღნიშნო, რომ კერძო სექტორი თვითონ ავლენს კერძო სექტორში გამარჯვებულებს. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მხარდაჭერა დიდი არის, როგორც აღნიშნულ ღონისძიებაში, ასევე ჩვენ დავაგრძელებთ მხარდაჭერას ტურიზმის განვითარების. მიხარია, რომ ეს ღონისძიება უკვე მესამე წელი ატარდება ჩვენს ქვეყანაში. ტრადიციულად უკვე ტრადიცია არის უკვე და რა თქმა უნდა უკვე ყველა მოთამაშისთვის ამ დარჩი ვინც არის ჩართული უკვე რაღაცა დონისთვის მათთვის არის დაფასება და მოლოდინიც, რომ შემდეგ წელს მიიღებენ მონაწილეობას, გაიმარჯვებენ. ეს არის სტიმული, იგივე შესაბამისად უკვე ცდილობენ, რომ ხარისხი გაუმჯობესონ სხვა მიმართულებით თავიანთი სერვისები და რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში პოზიტიურად აისახება ტურიზმის ზარგის განვითარებისათვის და პოზიტიურად აისახება ჩვენი სტუმართმოყვარეობის მიმართულებით. სადაც წარმატება, იქ რადიო ჰოლდინგ ფორტუნას სახელი მუდმივად მოწინავე პოზიციაზეა და რა თქმა უნდა არც ეს დაჯილდოება ყოფილა გამონაკლისი. ჰოლდინგი დაჯილდოვდა სპეციალური დიპლომით ტურიზმის სფეროში მიმდინარე პროექტების მხარდაჭერისთვის. მესამეთ ვარ ჩვენ ამ პროექტის მხარდამჭერი და ჩვენთვის ძალიან პატივია და ძალიან სასიხარულოა, რომ ეს პროექტი უფრო მასშტაბური და გრანდიოზული ხდება. ბევრი კონკურსანტები ღებულობენ მონაწილეობას ამ პროექტში და მიმაჩნია, რომ ზოგადად ეს ხელს უწყობს ტურიზმის განვითარებას საქართველოში. ჩვენც წელს დავაჯილდოვეს როგორც შარშან, ეს არის ჩვენი ჯილდო და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ჩვენი მობრძალებული წვლილი შეგვაქვს ზოგადად ტურიზმის სექტორის განვითარებაში. Welcome to Georgia's პროექტში წელს მონაწილეობა 320 ნომინანტმა მიიღო, რომელთა შორის იყვნენ საქართველოს ტურიზმისა და მასპინძლობის ინდუსტრიაში მომუშავე კომპანიები საქართველოს ყველა რეგიონიდან. თითოეული ნომინანტი საერთაშორისოდ აღიარებული მეთოდოლოგიის მიხედვით შეაფასა დაჯილდოების დამოუკიდებელმა ჟიურიმ, რომლებიც საერთაშორისო და ადგილობრივი ტურიზმისა და მომსახურების ბაზრის პროფესიონალებისგან შედგებოდა. აქვე გეტყვით იმასაც, რომ რადიო ჰოლდინგ ფორტუნას გენერალურმა დირექტორმა თამარ ჩიგოგიძემ გამარჯვებული ნომინაციაში საუკეთესო ღვინის ტურიზმი დაასახელა და საჩუქრად გადასცა ჰოლდინგში შემავალი 4-ვე რადიოსადგურის ერთთვიანი უფასო სარეკლამო დრო. ეს დაჯილდოება არის ძალიან მნიშვნელოვანი, სტიმული და მოტივაცია არის ბევრი კომპანიისთვის, პირადად ჩვენთვის ნამდვილად. ეს ჯილდო არის საუკეთესო ტრადიციული რესტორანი, რომელიც ფიქრობ, რომ ნამდვილად ძალიან ობიექტურად დაიმსახურა წისქვილი ჯგუფმა. ჩვენი მთელი გუნდი მუშაობს ყოველ დღე იმისთვის, მართლა და უღალავად ვშრომობთ, რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტი იყოს აღფრთოვანებული ჩვენი ქვეყნის კულტურით და რაღაცა პატარა ნაწილი ამ კულტურის იყოს წარმოდგენილი ჩვენს რესტორნებში. მართლა არ მოველოდი იმდენად, რამდენადაც უბრალოდ დღეს არ მქონდა, არ ვიცოდი ნამდვილად, რომ შეიძლება და გამარჯვებულები ყოფილიყავით, მაგრამ რა თქმა უნდა მოველოდი, იმიტომ რომ ჩვენ ამ ინდუსტრიაში დიდი ხანია ვართ და საკმაოდ წარმატებული კომპანია. ისე რომ ძალიან მიხარია და დიდი მადლობა ორგანიზატორებს ეს დილამაზი და კარგი საღამოსთვის. ამ დაჯილდოების არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ინდუსტრიის ახალისებისთვის, აქ მომუშავეთა მოტივაციისთვის. ამ ჯილდოს როგორ გითხრათ, რაღაცა ესეთი მოლოდინი ქონდა, მაგრამ როდესაც გავიმარჯვეთ, ეს იყო ძალიან დიდი სიხარული. ასე რომ დიდი მადლობა ორგანიზატორებს ჟიურს აღიარებისთვის და ნდობისთვის.
Welcome to Georgia's Tourism's ეროვნული დაჯილდოების ცერემონია ერთი წლით დაგვიმშვიდობა. შეგახსენებთ, რომ ეროვნული დაჯილდოების მთავარი მიზანია ხელი შეუწყოს საქართველოს ტურიზმისა და მასპინძლობის სფეროს განვითარებას და ქვეყნის ამაღლებას საერთაშორისო ტურისტულ ბაზარზე.